მე ვარ ლალი მენაღარიშვილი. ცხოვრობ ქობულეთის რაიონში, სოფელ მუხაესტატეში. ამჟამად ვსწავლობ ქობულეთის საზოგადოებრივ კოლეჯში ახალ ტალღაში. 8 წელს განმავლობაში იმის მოლოდინში ვიყავი, რომ გაკეთებულიყო ეს გზა. დღეს კიდე დაახლოებით 2 კვირა თუ 3 უკვე დაგებული არის და კარგად გადავადგილდები. აქამდე ძალიან მიჭირდა გადაადგილება, იმიტომ რომ ძალიან ცუდი იყო. ქვებიანი გზა იყო, საბურავი მიფუჭდებოდა, კეტლი წყობიდან გამოდიოდა. ჩემთვის ერთადერთი მთავარი მიზანი არის, რომ სახლში არ ვიყო და ძირითადად გარეთ ვარ. სახლში ვერ ვჩერდები. ეს პრობლემა შემექნება იმაზე, რომ ადაპტირებული ტრანსპორტი არ არის საერთოდ და გადაადგილება ძალიან გამიჭირდება და უნდა დაველოდო გამვლელი ტაქს, რომელშიც მე თვითონ გადავჭდები. ჩიხს, როდესაც გამოვდივარ, ველოდები გაჩერებას ან ტრანსპორტს. საზოგადოებრივს არ გულისხმობ, ტაქს გულისხმობ, რომელიც გამიყვანს. მაგრამ დიდი ხანი ლოდინი მიწევს, იმიტომ რომ იშვიათად რომ გამოიაროს ჩემ ჩიხთან რაიმე ტაქსმა, რომელიც გამიყვანს. ამიტომ მიწევს აი ამ ხალხ გზის გამოვლა. სოფელში კი გვყავს მარშუტკა ხაზის. ძალიან ბევრჯერ გავყოლილ ვარ, ოღონდ ჩემ ძმასთან ერთად, ან ვინმე დამხმარე უნდა მყავდეს, რომელიც ხელში ამიყვანს, მარშუტკაში ჩამსვამს, მე ეტლის პრობლემა არის, სად უნდა დაიდოს. ხშირ შემთხვევაში, ანუ გზავრები სადაც ჩდებიან, იქ მიწევს ეტლის ჩადება. ზოგჯერ მგზავრიც ბრასდება, მგზავრი კი რა მეც კი დისკომფორტი მექნება. ჩემი ეტლით ვიღაცა რო წუხდება, ან ვიღაცას რო ხელს უშლის, ჩემი დამოუკიდებლად როდესაც ავალ ტრანსპორტში და არავის ხელს არ შევუშლი, ეგ იქნება ჩემთვის ყველაზე კარგი რამ. მიყვარს ქალაქ გარეთ წასვლა, რაღაცების ყიდვა და რაღაც და აი ამ რაღაცის ტრანსპორტის გამო ვერ გადავადგილდები აი ხშირად. ძალიან ბევრ სოფელში ძალიან ბევრი მეგობარი მყავს ეტლით მოსარგებლე, რომელიც ეზომდეც კი ვერ გამოდის, იმდენად გაფუჭებული არის გზები. მე მაგალითად ძალიან გამიჭირდებოდა მაღალმთიან სოფელში ცხოვრება. ხშირად დავდივარ ბებოსთან სოფელში, სადაც აი მეზობლადაც კი ვერ გადახვალ, იმდენად გაფუჭებული არის გზა. სახლე რო გამოვდივარ, ყველაზე დიდ დროს ვატარებ მაღაზიაში. როდესაც ააშენეს ეს მაღაზია, ანუ სახლი და თან მაღაზია და რო ამოვიდე და დამხვდა პანდოსი, აი გაოცებული ვიყავი. ძალიან გაოცებული. იმდენად გამიხარდა, რომ არ ვიცი, მეკონა რომ აი რაღაც სასწაული მოხდა. მართლა ძალიან მესია მოვნა. ხშირ შემთხვევაში ვსარგებლობ საზოგადოებრივ ცენტრით. თუ რაიმე რჩევა, კითხვა, ან რაიმე მჭირდება, მივდივარ მან და არის ადაპტირებული და ხშირად შევდივარ ხოლმე და ვსარგებლობ. ვისურვებდი ჩემ სოფელში, რომ აი პატარა პარკი გქონდეს. აი პარკი, სადაც მეგობრებთან ერთად გავისეინებ მაინც და არ მომიწევს ქობულეთში და ბათუმში ჩასვლა, რომ აი ბულვარიდან პარკით გავისეინოთ. ძალიან მჭირდება, რომ გადავადგილდე და არ ვიყო სხვაზე დამოკიდებული, არ ვიყო მხოლოდ ტაქსზე დამოკიდებული, რომ დაველოდო და გამიყოლოს. ვისურვებდი პატარა კაფეს. აი ამ სამ რაღაცას რა, აი ჩემი აზრით უფრო კარგი იქნება და ხშირად გარეთ გამოვალ. ნუ ხშირად გარეთ ვარ, მაგრამ მაინც უფრო გარეთ ვიქნები. 2017 წლის აპრილში დავიწყე მუშაობა სოციალურ კაფე თავისუფალ სივრცეში. კარგი იყო ერთი წელი ვიმუშავე კაფეში დაახლოებით. გამოცდილება მივიღე. ძალიან კმაყოფილი ვიყავი, მაგრამ აი რაღაც ბარიერების გამო მომიწია, რომ წამოვსულიყავი სოფელში. 2018 წლის შემოდგომაზე ვიყავი არჩევნებში დამკვირვებელი. ბარიერები იმდენად არ შემქნია, მაგრამ ფიქრობ, რომ მეტი გჭირდება. აი მეტი, იმიტომ რომ იყო ადამიანი რამოდენიმე, რომელიც ძალიან უცნაურად მაკვირდებოდა და ვერიგებდა
იმ ფაქტს, რომ მე რა მინდოდა ეტლით მოსარგებლეს დამკვირვებლად. ვერ ანალიზებდა ალბათ და ვერ წდებოდა აზრს. როდესაც ავუხსენი და ვუთხარი ჩვეულებრივად გაიგო, მაგრამ თავიდან მაინც რაღაცნაირი დამოკიდებულება ქონდა ჩემს მიმართ. შეიძლება მეც მიფიქრია და ძალიან ბევრჯერ მითქვამს, რომ მოდი ავდგები და გადავალ ბათუმში, თბილისში. რატომ? იმიტომ, რომ რეაბილიტაცია გავიარო, აი რაღაცე დავსაქმდე, სამსახური მქონდეს, თუნდაც ელემენტარული სწავლა უნივერსიტეტში ჩაბარებაზე, ბევრი ჩემი მეგობარი მეკამათება ესე რომ ვთქვათ, რომ მოდი და დაიწყე. კი, მე არ მინდა, მინდა, მაგრამ აი ამ რაღაცის გამო ვერ მივდივარ. რო წავიდე, მაშინ უნდა მუშაობდე, ხელფასი უნდა გქონდეს, რომ აი ქირის ფული გადაიხადო, იქ კომუნალური მსგავსი რაღაცები, აი ჭირდება რაღაცა, მაგრამ ვერ გადავდგი ეგნაბიჯი, რომ წავსულიყავ, იმიტომ რომ ვერ წავალ. ვუსურებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ეტლით გადაადგილდება და არა მარტო ეტლით, რომ სოფელი არ დატოვონ მსგავსი პრობლემების და ბარიერების გამო. პირიქით, მოვითხოვოთ და გამოსავალი ვიპოვოთ. მყავს მეგობარი, რომელიც ხშირად გარეთ ვერ გამოდის. თვითონ ეტლს ვერ მართავს. მშობლებიც კი არ ეხმარებიან, რომ გარეთ გამოიყვანონ. ალბათ ცხვენიათ თავისი შვილის, ან კიდევ გონიათ, რომ სხვა ცუდი თვალით შეხედავს, სხვა რას იტყვის. მინდა რომ ყველა გამოვიდნენ და მშობლებს მოუწოდებ, რომ გამოიყვანონ შვილები, სამარცხვინოა არაფერი არ არის. დაინახონ ადამიანებმა, დაგვინახონ ჩვენ, რომ ჩვენც ადამიანები ვართ, ჩვენც ბევრნი ვართ.